BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. საავტომობილო კონცერნი Stellantis-ი გეგმავს 2030 წლისთვის ევროპაში სედანის და ჰეჩბეკის კლასის მხოლოდ ელექტრომობილები გაყიდოს 2028 წლისთვის კი ნახშირბადისგან თავისუფალი წარმოება ჰქონდეს. კომპანიას ამ საქმეში მისი ახალი ელექტრომობილების მოქნილი პლატფორმის იმედი აქვს. BEV და STLA Large პლატფორმები კომპანიის ელექტრომობილების მთავარი მამოძრავებელი უნდა გახდეს და სწორედ მათზე აეწყობა Dodge-ც და Jeep-იც. STLA Large პლატფორმაზე შექმნილი ავტომობილები შეიძლება იყოს წინა წამყვანიც, უკანა წამყვანიც და ოთხივე წამყვანი. ასევე ამ პლატფორმაზე შექმნილი ავტომობილებისთვის წარმოებელი 800 კილომეტრიან დიაპაზონს ჰპირდება. 0-დან 100 კილომეტრამდე აჩქარებას დაახლოებით 2-დან 3 წამამდე უნდა დასჭირდეს. პირველი, ვინც ამ პლატფორმას მიიღებს Dodge და Jeep იქნება. სავარაუდოდ საუბარია შემდეგი თაობის Dodge Charger-ზე და Jeep Wagoneer S-ზე. უკვე ცნობილია, რომ Jeep-ისთვის 300 ცხენის ძალის სიმძლავრე იქნება, ხელმისაწვდომი Wagoneer S 100 კილომეტრამდე აჩქარებისთვის 3.5 წამი დასჭირდება, ისევე როგორც Jeep Grand Cherokee Trackhawk-ს. მანძილის დიაპაზონი კი 653 კილომეტრია. რაც შეეხება პლატფორმის მოქნილობას, რაც მისი მთავარი უპირატესობაა, STLA Large პლატფორმაზე სხვადასხვა სიგრძის, სიგანის და სიმაღლის ავტომობილების აწყობაა შესაძლებელი, რაც მეტად მნიშვნელოვანია თუ Stellantis-ის მრავალფეროვან სამოდელო რიგს გავითვალისწინებთ, დაწყებული Fiat Tipo-დან დასრულებული RAM 1500-ით. ჩინეთში ეკონომიკური გამოწვევებისა და დაღმავლობის ფონზე ძვირადღირებული ლაქშერი ავტომობილების მწარმოებელი Bentley-ის გაყიდვების შემცირდა. მოხმარებელთა დიდი ნაწილი კი ავტომობილებით საკუთარი ინდივიდუალიზმის გამოხატვას ცდილობენ, რაც სხვილ ბრენდებზე მოთხოვნას ზრდის, წერს Euronews Business-ი. ავტომწარმოებელი Bentley-ის ინფორმაციით 2023 წელს ავტომობილების გაყიდვები ჩინეთში მას შემდეგ დაეცა, რაც ფუფუნების აგნებზე მოთხოვნა ქვეყნის მასშტაბით ზოგადად 18% შემცირდა. გამოცემის ცნობით, ბრიტანულმა კომპანიამ გასულ წელს 13560 ავტომობილი გაყიდა, 11%-ით ნაკლები ვიდრე 2022-ში, რომელიც Bentley-ისთვის რეკორდული იყო. კომპანია აცხადებს, რომ ბაზარზე რთული ვითარება კვლავ გრძელდება, თუმცა კომპანია აზიაში 5%-ით, შუა აღმოსავლეთში, ინდოეთსა და აფრიკაში კი 2%-ით გაიზარდა. Bentley აცხადებს, რომ მოხმარებლების მხრიდან ინტერესი განსაკუთრებულად გაზრდილია ლაქშერი ავტომობილების პერსონალიზაციაზე. მოხმარებელთა 3/4 უპირატესობას უნიკალურ და ძვირადღირებულ აქსესუარებს ანიჭებს, რომლებიც მათ ავტომობილებს სხვებისგან გამოარჩევს. Bentley-ის ყველაზე გაყიდვად ავტომობილად კვლავ SUV Bentayga რჩება, რომელიც კომპანიის გაყიდვებში 44% წილს იკავებს და მსოფლიოს ყველაზე მოთხოვნადი ლაქშერი SUV-ა. სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ავტომწარმოებელი გერმანული Mercedes-Benz-ი გერმანიაში შოურუმების ფრანჩაიზის უფლებით გაყიდვას განიხილავს. ეს იმას ნიშნავს, რომ შესაძლოა ის შოურუმები, რომლებსაც კომპანია მშობლიურ ქვეყანაში ფლობს, გასყიდოს. ამ საკითხზე, რომელიც 20 შოურუმს და იქ დასაქმებულ 8000 თანამშრომელს ეხება, საბოლოო გადაწყვეტილებას გერმანული კომპანიის სამოტყურო საბჭო სავარაუდოდ პარასკევს მიიღებს. ამდრომდე საკუთარი შოურუმები Mercedes-Benz გაუყიდია როგორც გაერთიანებულ სამეფოში, ასევე იტალიაში, საფრანგეთში, ბელგიასა და ჩეხეთში. როგორც Mercedes-Benz-ის განცხადებაში ვკითხულობთ, კომპანიის ფრენჩაიზის პოტენციური მყიდველი ავტომობილებით ვაჭრობის მიმართულებით ექსპერტულ ცოდნას უნდა ფლობდეს და თან გერმანიაში სამუშაო ადგილების შექმნის გამოცდილება უნდა ჰქონდეს, რადგან როგორც კომპანიაში ამბობენ, ამ პროექტის მიზანი რეგიონებში მდგრადი სამუშაო ადგილების შექმნა. ცნობისთვის გეტყვით, რომ Mercedes-Benz-ი მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ავტომწარმოებელია, რომლის საბაზრო კაპიტალიზაცია $69 მილიარდს აღემატება. ამ მაჩვენებლებით ის რიგით მეხუთე უდიდესი ავტომწარმოებელია Tesla-ს, Toyota-ს, BYD-ს და Porsche-ს შემდეგ. Subuki ავტომობილები საქართველოს ნომერ პირველი სავაჭრო პროდუქტი გახდა. რუსეთ-უკრაინის ომისა და რუსეთისთვის დაწესებული სანქციების ფონზე საქართველოს ავტომობილების იმპორტ-ექსპორტი რეკორდულ ნიშნულამდე გაზარდა. 2023 წელს ქვეყანაში $3.06 მილიარდ ღირებულების მსუბუქი ავტომობილების იმპორტი განხორციელდა, რაც წლიურად 84.5%-ით არის ზრდის მაჩვენებელი. ავტომობილების 42% შემთხვევაში მთავარი იმპორტიორი ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატებია. უფრო მკვეთრად 115%-ით გაიზარდა საქართველოდან ავტომობილების რეექსპორტი. ჯამში საექსპორტო ბაზრებზე $2.027 მილიონი ღირებულების ავტომობილები გავიდა და საექსპორტო ბაზრების მთლიანი სტრუქტურა შეიცვალა. ავტომობილების მთავარი საექსპორტო ბაზარი ყირგიზეთია, ამ ქვეყანაში $617.900 16.811 ავტომობილი გავიდა. მეორე ადგილზე ყაზახეთი $519.800, მესამეზე აზერბაიჯანი $427.200, მეოთხეზე სომხეთი $498.550.
და 5-ეულს რუსეთი ხურავს 67 მილიონ 120 000 დოლარით. TMG და Tegeta Holdingი წარმოგიდგენთ. PMG Autos.